Ანკაინტეს გამაჩერე ზაზე. კი. არც ეიყო საბო ხრეში დევიცევი თეზი არ იქნება წალი წაგვიდა აღარ შეგიძლია ზაზე. აცალე არ უნდა გიხარ. ხომე და უნდა დავამთავრო მერე მეც. ხო, მამ შეგიძლია. აცალე რომ შევხედე ამას დასკვნა. ისი მისი და ჯერ არ დასნი შენ. რომელი გეოლოგი შენ არიცი ამ აშობა ინგინარე? რომელი ინგინარე აშობა შენ არიცი იმხელა ასობი ტრაილერი რაც ყველა მეც ტრაილერის ხელა ბეტონი შეზავისუნა კაშხალი დაფერწერი ბოროვალერი იმით მოხდა მაგრამ ეს მაგალითად ბაროვალერი გემენდანი არ არის რამდენი წელს უკვე გაიტანა სახელმწიფო ამას არა უნდა აბა ხოშე გიძია ბორო ინგინარე არის მოკმედი შენ რო თქვა მაი ის იყო დაჟები სახში ხელბაზარ მოქცევი შენ და დადია ხალხის გული ამის გული ხალხის გული არ ხარხარ არ გავდნავა არ ხარხარ ყოფილა ესე იგი არ გამო რაც აუნა ვიყვიდო არა მაინც წელი არა არა მასი არა აფერარა აბა ნუ მიგვირი არ მიყიაგი გვირი არა ამის მოხდა გადაცემა არა ნუ მიგვირი გადმოვალი უბრალოდ ფაქტი ასე ჩანს რომ სანამ შენ სასამართლოში მივალ სანამ რამეს გავარდვე სანამ რამეს გამოარგვე აი წეიღებენ მანამ ამასობაში წეიღებენ აიღებენ წეიღებენ ახლა სამი სამი მაშინ ახლეშია ეგეთ დაშინება ეგეთ დაგინება ეგეთ დამოკლება ხო შეიძლება რო იქნება მართალია ვინა ანა გაშინება რომელიც გვაშინებენ ზუსტადაც გვაშინებენ უშიშროებს ბატონი დეპუტატი მაგალითად უშიშროებით გვაშინებს. დავამტკიცებთ. ბატონ აზორს უთხრა უშიშროება ჩარეული მაგ საქმეშია და ჩემზეც ლაპარაკობს. უშიშროება, რა, ჩარეული თქვა, არ მეთქვა. უშიშროება. ის რულა ბარაკია. აგერა, ცოცხალი და უშიშროება, ცოცხალი და წიაგე. მე შეგაშინე, არ ისუსია, სუსი. მაგრამ აგერ ნაზზე ვისაუბრო. ანუ თქვი რომ უშიშროება, მე არ შეფინებია, მაგრამ იქნებ, იქნებ ვარ მართალი, თორემ მეტი არ ახერხებ. და უშიშროება იქნებ მართალი. მე ბატონო, იქნებ მართალი კარგად. მე იმას გიანდაუნებ, არა მე ლაპარაკობ. აცხნაძროები გადალაპარაკა. მე შეგაშინე, უმართავე კი ზორი თანაქაურა თქვენ ხალხთან. კი რავდი ხალხ რამდენი ზაზია ინეს. მოგიყვარს თქვენ იმ ხალხს? ის და რამდენი ზგიდა კაცო. ფურჩელი დივეჩი გალბეზარაძე და შენ ხარეს გადა იყვანე მერე. იმიტომ დამერდი რაღაცეები კი საქმედა ის. აა ასეთი ხდება. რა დამერდი? ზაღა ჩემი ზეშე ჩემი იყვანო. განა ჩემი ზონა არაფერი. ესა სამწუხარო. შენ რა? აი წვენია ვიო. მე შენ რა წვენია და მე წვენია? აი წვენ, აი შენ მოძრაობა აგერ. რა ის შენ რა? რომელი შენ და ის შენ და? აი შენ მოძრაობა. აი შენ რაღაც ერთი სალაბარა ოქმის მე შეიძლება გაგინდა შენ შეიძლება მე ლაპარაკე ვიგაგინე ო ე დავა გავაკეთე ველა ვიგაგინე ნაციონალი ველა გავაკეთე ნაციონალი გავაკეთე ნაციონალი არის ჩემი ოჯახის წევრი რატო აგინდა დაუტევა შენ ვაგინე ნაციონალი არ არის შენ უცხოს არ ვაგინე გავარკვევ უშენია უშნებისგან ვიცხო მე იმიტომ რომ ხმა მივეჩი მაგას და შენ ხმა არავიზარ მიგი თქვენ თქვენ წარდგენ პარტიასაც აგინერდით ბატონოია საარჩევნო არა შეიძლება ახლა უშთა უშენო ხო ვისა ვისი და ჯიყარი იმას აგინდა ამას გეტყვი არა ფაქტი გეტყვი მერე რა მერე რას მეყურე რომ მეყურე შე რაცა ნამეტაშო ნამეტა გავშოვი ბაო მე არამედ გავშოვი ნუ იტყვიებ თუ გინდა კაცური ლაბარაკი ვილაბარავ აა კაცური მე ვედი შე გელაბარა აი მე ლაბარა ხო მე ვედი ერთი ერთი სამოდი მეორდა აა რა და არა მე ახლა სომელ სომელში არის და ვინ მაგინდა ვინ მანახები ფელა ფელა მოსახლეობა ფელა მოსახლეობა ვინ ერთი კაცი შენს გარა მიწადეთ ვერავინ ალბათ მაგრამ ყველა გაგინებს მაგის გამო გაგინებს ზუსტად რომ ტერორიზმი და შიშის დამკვიდრება ცდილობთ მოსახლეობაში. არ გელაბარაკო ეს. არ მე ჭვიტანილი არ ვარ რამეში და ნუ თუ შოუზლია. ალიკო მოწვაზეს. ძია. და ავთო ხუჭუას გაგიდოს 18 ჰექტარი მიწა. ავთოს არ მოუყიდია ხუჭუას. მე გითხები. ავთო არაფერს ვაჟი ალიკო შოუზლია გაგიდოს. აბა ხელმოწერას ვისია იქ არც ვალერი მოწერას არ. შენ რომ მოგაწოდე სამუთი რომ მოგაწოდე თქვენ რომ მე შეაჩერები. აი ხალხი თანახმა ფილოსოფიის
მიყი რომ ნახავ საგი რომ გაწონენ საბუთი ხომ წეიკითხე ეს ხალ ხომ მოაწერო პრივატონ ეხლა თქვენო ხარ შეკრებილი აგერა ის კაცი და აგერა ის კაცი აგერ ხარ არა ხარ შეკრებილი რაზე მოაწერე მერე აბა რაზე მოაწერე ჩატარებული 4 კაცი მერე ახლა თოუ გუნე დრო ბატონო არა ბატონო არა მაგრამ ოდენობაზე ქონდა თქვენ თანხმობა ხალხი არა ხალხი ნახევარ მილიონზე მითხარით რომ ნახევარ მილიონზე მაგრაოდენობ უთხარით რომ მაგრაოდენობის წახება საპირებდი? მე ხალხს არ შეგეკითხა კომპანია შეგეკითხა. როგორ არ შეგეკითხა? 20000-ზე იყო, 20000-ზე იყო ლაპარაკი და ოქროს შეგეკითხა რომ ნახევარი მილიონი. მივიდეთ მაშინ მისაც. აი აგიხსნი მე სამერები რატომ გაშინებ?